გმადლობთ. თქვენ აქ საიდან გაჩნდით? ჩვენც გვინდოდა მოსვლა. რა მოხდა? არაფერი. კარგია რომ მოხვედით. აქ ნუ გაჩერდებით. წამობრძანდით. გმადლობთ. წამოდი. ქალბატონო იასემინ, შეიძლება გაგესაუბროთ? დიახ, აქეთ მობრძანდით. რატომ გაბრაზდი? არ გავბრაზებულ ვარ, მაგრამ კარგი იქნებოდა გაგეფრთხილებინეთ. მაშინ დაგეპატიჟებინეთ. დილასგან გავიგე, რომ დღეს პროდუქციის პრეზენტაცია იყო. გვეუბნები ხალხში გაერთვეთო და გვიბრაზდები. კარგი დაო. კარგია რომ მოხვედით. თუ გაბრაზდი, წავალ სავაშ. მანქანა კართანაა. გითხარი არ გავბრაზებულ ვარ მეთქი. უბრალოდ გამიკვირდა. რას დალებთ? ხილის წვენს? რა თქმა უნდა, ალკოჰოლური სასმელი ჩვენთვის არ შეიძლება, ხომ ასეა? რატომ არ შეიძლება, თუ გინდათ დალიეთ? ღვინო? ღვინო იყოს. წითელი თუ თეთრი? წითელი. შენ ჩიჩეკ? მე წყალს დავლე. შენ წითელი ღვინო დალიე. დაო ბევრი არ დალიო, დათვრები. ღვინოს პირველად არ ვსვამ. მოზაფერი ცოცხალი რომ იყო, ღვინოს ვსვამდით. გამიხარდა რომ მოხვედით. მართლა. ახლა ჩემს თავზე ვბრაზდები. თქვენი დაპატიჟება რომ ვერ მოვიფიქრე. სავაშ, ბიზნეს სამყაროს ჟურნალისტს ჩემთან საუბარი სურს. მოვდივარ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ნაზან. გმადლობ ძვირფასო. რა კარგია? ყველა ბალდარი აქ არის. ვიძე, შენც ხომ არ გვკითხავ რატომ მოვედით? სავაშმა უკვე გაგვიფუჭა ხასიათი. არა ძვირფასო, უბრალოდ გამიკვირდა რომ მოხვედით. საიდან გაიგეთ? მე ვუთხარი. თქვენ ჩიჩექი ხართ არა, მე დილა ვარ. დიახ. ესე იგი დედაშენმა მოგცა აქ მოსვლის უფლება. რა ვიცი. ვერ ვიტყვი რომ ნება მოგცა. სუნამ დარეკა ქალბატონო. ხომ კარგად ბრძანდება? დიახ. კარგად არის. სოფელს როგორც შეეფერება ისე ვარო. თქვენთან ბოდიში დამაბარა. სავაშს უმადლოდეს, თორემ ვიცი რასაც ვუზამდი. აბა მითხარი. მე რომ წავედი, მალევე წავიდნენ? არა. ენდამ, ნერვებს ნუ მომიშლი, სიმართლე მითხარი, მაშინვე წავიდნენ? თქვენ რომ წახვედით, ცოტა ხანს ოთახში იყვნენ. ქალბატონმა დილამ ქალბატონ ნაზანს დაურეკა, ილაპარაკეს. ქალბატონ დილას უთქვამს, ჩვენი ხორცპროდუქტების პრეზენტაციაა. თქვენც მოდითო. დილა ვინ არის? ნაზანის დაპატიჟება რა მისი საქმეა? ბალდარების კომპანიის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ მიზანს მივახციეთ. ჯერ სარეკლამო კამპანია არც დაგვიწყია და ჩვენი პროდუქცია უკვე საუკეთესო ათეულშია მოხვედრილი. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის საკმარისი არ არის. ჩვენი მიზანია ჯერ ხუთეულში შევიდეთ, მერე კი პროდუქცია საზღვარგარეთ გავიტანოთ. ეს ყველაფერი კი ახალ ტექნოლოგიებს, ახალ სტრატეგიებსა და დაუღალავ შრომას მოითხოვს. დავა, კიდევ დიდხანს უნდა დავრჩეთ? ახლა არ მოვედით, ჩიჩეკ, რა მოხდა, მოიწყინე? გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ბორა. ძალიან გამიხარდა რომ მოხვედით. ძალიან მინდოდა თქვენი ნახვა. ბატონო ბორა, მე კარგია რომ მოხვედი ნაზან. გმადლობთ. ძალიან კარგად ილაპარაკე. ახლა უფრო ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი. გილოცავ მეგობარო. გმადლობ. როგორ ხართ? კარგად. ყველაფერი ძალიან კარგად გამოვიდა. ეს ამ ორი ულამაზესი ქალბატონის დამსახურებაა. ესენი რომ არ ყოფილიყვნენ, ვერაფერს მოვახერხებდით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ტაქსი. მობრძანდით. გმადლობთ. ბიძია, ჩიჩეკი ხომ არ გინახავს? აქ იყო. მართლა ძალიან ლამაზია ბატონო ბორა. ქალბატონ ნაზანს ჩვენი აფიშები ძალიან მოეწონა. მე ძალიან მომეწონა. მადლობას გიხდით. დაო, შეიძლება დავილაპარაკოთ. რა მოხდა? ჩიჩეკი სად არის? მაგიდასთან არ არის? არა. ღმერთო. ტუალეტში იქნება. წავალ ვნახავ. ყველაფერი სავაშის ბრალია. ჩიჩეკს ზედმეტი სუფლება მისცა უნივერსიტეტში, იარე მე შენ გვერდით ვარ. წადი სადაც გინდა ისეირნე მე შენთან ვარ. ნაზანსაც ცუდი მაგალითი მისცა. გარეთ სეირნობა მოუნდა. გაღწნილი ცხოვრების გარდა გარეთ რა არის? ბატონი სავაში და ბატონი ფალაც იქ არიან, ქალბატონო. მერე რა მოხდა? დღეს იქ წავლენ სადაც კაცები დადიან. ხვალდაზე კი უარეს გააკეთებენ. ხომ ხედავ ქალბატონ ნაზირესთან რომ წავედი? დროი ხელთეს. გავედი თუ არა წავიდნენ? არა, მართლა ქალბატონმა დილომ სთხოვა, თორემ წასვლას არ აპირებდნენ. წესრიგი ერთხელ რომ დაირღვევა, მერე სულ ასე გაგრძელდება. ყველა კალაპოტიდან ამოვარდება. რომც მოვინდო მოძველებურად აღარაფერი იქნება. აწი აღარაფერი შეიცვლება. აი, მოვიდნენ. მოიცადე? ასე გვიან საიდან მობრძანდები? ნაზანი სად არის? ჩიჩეკ, მგონი რაღაც გკითხე. სახლიდან რომ წახვედი, ნებართვა ვისგან აიღე? მე ვინ ვარ ამ სახლში? სავაშის იმედი გაქვს? ვერ ვიპოვე, ტუალეტშიც არ არის, მგონი წავიდა. ალო? ჩიჩეკ, სად ხარ? ძალიან ნერვიულობთ, ყველგან შენ გეძებთ. ნუ ნერვიულობთ. სახლში დავბრუნდი. რატომ? მოიწყინე? მაპატიეს სტუმრებისთვის ყურადღება უნდა მიმექცია. სახლში როგორ წახვედი, ჰალილმა წაგიყვანა? არა, ტაქსი გავაჩერე. ტაქსით წამოვედი. ღმერთო. ნეტავ გეთქვა წასვლა თუ გინდოდა, ეშრეფს ვეტყოდი და წაგიყვანდა. არა უშავს. ჩიჩეკ. ბოდიშს გიხდი. არა უშავს სავაშ. კარგად გაერთეთ. შვილო, რა მოხდა? სავაშს ხო უყვარს? სავაშ, საყვარელო, კარგად ხარ? კარგად ვარ, კარგად. გამარჯობა, თქვენი გაცნობის საშუალება არ მომეცა. გამარჯობა. ეს ჩემი დაა ნაზანი. მართლა მიხარია, მე იასემინი ვარ. მეც მიხარია რომ გაგიცანით. ბიძია ფალა, საქმეები როგორ მიდის? კარგად, ყველაფერი კარგადაა. თქვენთან ერთად კიდევ ერთი გოგონა იყო, ის ვერ გავიცანი. წავიდა. ხალხმრავლობაში ყოფნა მობეზრდა. ჩვენი ნათესავია. ნახე, დედა შაჰნურ. ის გოგო ნახე, რომელიც სავაშს უყვარს. საიდან იცი რომ უყვარს? ეტყობოდა. ყველაფერზე ეტყობოდათ. ძალიან ლამაზი გოგოა. ჩემნაირი არ არის. სრულიად განსხვავებულია. სავაშს მე რაში ვჭირდები? ეგრე ლაპარაკია. მერე რა რომ ლამაზია. ნახოთ შინაგანად შენ სავით ლამაზია თუ არა. შენც ლამაზი ხარ? სავაში კი ლომივით ვაჟკაცია. ვის არ ენდომება მისნაირი კაცის ცოლობა? რა თქმა უნდა, ქალები ყოველთვის გარშემო ეხვევიან, მაგრამ საქმე არც ისე მარტივადაა, როგორც შენ ფიქრობ. რადგან ლამაზი გოგოა, ეს იმას ნიშნავს, რომ სავაშის გული მოინადირა? არა, მის გულს ვერ მოინადირებს. იმდენი ლამაზი გოგო მინახა, სავაში მათთან მხოლოდ გასართობად დადიოდა. მერე ზედა ღარ უყურებდა, ეს ყველაფერი დროებითია შვილო. თან რას ნიშნავს სავაშს არ ვჭირდები? სავაშის ცოლი შენ ხარ. სხვები მის ცხოვრებაში დროებით არიან. შენ კი მუდამ მისი ცოლი იქნები. არა, დედა შაჰნურ. ერთი გენახა ის გოგო. შენ მე დამეჯერე. შენი სიყვარულისთვის იბრძოლე. რა კი სავაშმა სხვა ქალს დაადგა თვალი. ამის გამო უკან არ დაიხიო. ვერ შევძლებ. შეძლებ. სავაშმა შენი სილამაზე უნდა დაინახოს, შენს ფასს მიხვდეს, შენი გრძნობების ნუ შეგრცხვება. თამამად გამოამჟღავნე. სიყვარული თავგანწირვას მოითხოვს, ჩიჩეკ. იბრძოლე. შეიძლება ბევრი წინააღმდეგობა შეგხვდეს, მაგრამ უნდა გაუძლო. ვინც სიყვარულისთვის იბრძვის, ბოლოს გამარჯვებული გამოდის. ბედნიერებასაც მოიპოვებს. გესმის რას გეუბნები, შვილო? იბრძოლე და გაიმარჯვებ, კარგი? აბა გაიღიმე. ყოჩახ. მიდი ახლა დაიძინე. მიდი. ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა. ხვალ შევხვდებით, ძვირფასო. კარგი. ღამე მშვიდობისა, ქალბატონო ნაზან. ღამე მშვიდობისა, ბატონო ბორა. ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა. ნახვამდის. ნახვამდის. დაო, შენ ბიძიას გახდები. ჰალილი მანქანას სახლში წაიყვანს. მიხარია რომ გაგიცანით. მეც. ღამე მშვიდობისა. სავაშ, შენ არ მოდიხარ? მე გვიან მოვალ, თქვენ წადით. კარგი. ნახვამდის. ღმერთო. ბიძია სავაშს აშკარად უყვარს ეს გოგო. ჩიჩეკ, ჩიჩეკ. არ შენ იცოდი? არა შვილო, მეც ამ საღამოს შევამჩნიე. ფულს როდის ჩარიცხავენ? სავაშ ბალდარს დაელაპარაკე? ორშაბათს $1,000,000 ჩარიცხავენ. ძალიან გამახარე. რას აკეთებ? თავი ვერ შევიკავე. სავაშ ბალდარის და შენზეა შეყვარებული. შეამჩნიე? რატომ იცინი? ცოდოა. გქონია რომ მეც იმავე გრძნობით უპასუხებ. რა არ უპასუხებ? სევგი თუ ღმერთი გწამს, ნუ მაცინებ. რატომ? ლამაზი ქალია. მიმზიდველი. ელეგანტური. ხო, ლამაზი ქალია, მაგრამ საჩემო არ არის. იოლად ვერ ჩაიწვენ ლოგინში. ეს არის პრობლემა. პირიქით. ძალიან იოლად ჩავიწვენ. სევგი, კარგი ვაღიარებ, რომ აღარც მე ვარ ახალგაზრდა, მაგრამ ისე არ მიჭირს, რომ ბავშვიან და ქვრივ ქალს გავეკიდო. სანამ სავაში შემიყვარდებოდა, მანამდე აქაურობა ჩემთვის ჯოჯოხეთი იყო. მაგრამ ახლა მოუთმელად ველოდები სახლში, როდის მოვა. როდის გამიღიმებს და ღიარულებას როდის შემოიტანს. სავაშ, შენი სახელის დაწერაც კი გულს სიყვარულით მივსებს. ვიცი, ისე არ ვუყვარვარ, როგორც მე მიყვარს, მაგრამ შემიყვარებს. როგორც ქალბატონმა შაჰნურმა თქვა, ვინც სიყვარულისთვის იბრძვის, ბედნიერებას იმსახურებს. მაგრამ როდის? ღმერთო, როგორი რთული ყოფილა სიყვარული. ძალიან საყვარელი ბავშვია. ადამიანი ცქერით ვერ გაძღება. ასეა. მამა მის გავს? არ ვიცი. ალბათ ორივეს. მგონი შენც გავს. პიჯაკს არ გაიხდი? გავიხდი. მთელი საღამო ისეთი დაძაბული ვიყავი, რომ წელი ამტკივდა. ძალიან გადაიღალე, ყველას პასუხი უნდა გასცე. რა თქმა უნდა დაიღლები. თანაც როგორ? დილითაც ადრე ავდექი. არაფერი გიჭამია. ამდენი საქმე გქონდა და მე მაკვირდებოდი? რა თქმა უნდა. უფრო მეტიც. ვიფიქრე რამე საჭმელი ხომ არ მოვუმზადო მეთქი. რატომ არ მომიტანე? არ მოგიტანე, იმიტომ რომ მინდოდა ჩემი გაკეთებული ჩორბა გეჭამა. ჩორბა უნდა გააკეთო? შეჭამ? რა თქმა უნდა შევჭამ. შენს გაკეთებულ შხამსაც კი შევჭამ. სად მიდიხარ? ჩორბა უნდა გავაკეთო. არ გინდა. წამოდი, დავიძინოთ. დავიძინოთ? აქ? ხო, აქ. ან ოთახში. იმედია საძინებელი გაქვს. ანუ აქ უნდა დარჩე? არ დავრჩე? არ გინდა რომ დავრჩე. რა თქმა უნდა მინდა, მაგრამ მაგრამ რა? ერთად დარჩენისთვის ჯერ ადრე ხომ არ არის? პირიქით, დაგვაგვიანდა კიდევაც. ჩემი აზრით ადრეა. ადრე ისედაც გქონდა ურთიერთობა, იასემინ. ის არ ითვლება. მაინც არ მენდობია რა? არა, როგორ არ გენდობი? მაგრამ ჯერ ადრეა, ჩემი აზრით. კარგი. ძალას არ დაგატან. როცა შენ მოგინდება, მაშინ იყოს. კარგი? ჩორბა? რისი ჩორბა უნდა გააკეთო? ოსპის. ბოდრუმის რეცეპტით. გიყვარს? გიждები. 10 წუთში მზად იქნება. ცხარე გიყვარს? რა თქმა უნდა. მე ვანიდან ვარ, იასემინ. დამავიწყდა. შენი ტელეფონი რეკავს. რა? ტელეფონი. უკვე დავიღალე. აღარ ვუპასუხებ. ვინ გირეკავს? დაფარული ნომერია. რეკავს, მისმენს ხოლმე და მერე თიშავს. მე მომეცი. აი, გამომართვი. ალო. ალო. ვინ ხარ მეგობარო, ხმა ამოიღე. ალო. რა გინდა? ალო. ალო. გათიშა. სულ ასე აკეთებს. არაფერს ამბობს და თიშავს. თუ ისევ დარეკავს, მერე მე მივხედავ. მოდი. ჩემთან ერთად წამოწექი. ჩორბა? ჩორბა არ გვინდა. ძალიან მეძინება. İlk gördüğüm andan beri yitirdim ben öncesini. Dönemezdim artık geri. Öylece kala kaldım. Olur da geçiyorken görürsün ya, bir bakarsın seversin ya. Bekledim hep dualarla, olmadı, yapamadım. ჩიჩეკ, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ეს გამომართვე და სავაშთან შეიტანე ოთახში. მოდი. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. რა ხდება? დღეს კვირაა? არა. კვირა არ არის, მაგრამ საუზმე მოგართვე. გმადლობ, მაგრამ რატომ შეწუხდი? რა შეწუხებაა? მინდა და საწოლში გემრიელად გესაუზმა. სამსახურში ძალიან იღლები. გმადლობ. ამ ბოლო დროს სახლში გვიან მოდიხარ. სხვა გზა არ არის, ვმუშაობ. პროდუქციის რეკლამა როდის იქნება? შენ მოვიცადოთ. პრეზენტაციიდან მხოლოდ ერთი კვირა გავიდა. გემრიელად მიირთვი. გმადლობ. მიდი შვილო, კვერცხი შეჭამე, სკოლაში გვაგვიანდება. ენდა, ბურთუღა ჯერ არ არის მზად. მალე იქნება ქალბატონო. დედა, ამ სათხელმა გუგუმ რამდენი რამე მოასწროს, სუნად სოფელში გაუშვი. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, დილა მშვიდობისა. დღეს ლექციები გააქვს? რა თქმა უნდა მაქვს. მოდი ისაუზმე. დედა, მუსტაფა კიდევ დიდხანს უნდა იყოს ვანში. ჯობია იქ იყოს. ჩამოვიდეს ბებია მენატრება. ბიძია მოგენატრა? ჩემო პატარა. დილა მშვიდობისა. ენდა, ეს გამომართვი. ეგ რა არის? ჩიჩეკმა საუზმე მომიტანა. არ გიჭემია. მე ჩქარება და ვერ შევჭამე. მაინც დიდი მადლობა. საშ, დღეს შენ წაიყვანე ჩიჩეკი უნივერსიტეტში. რატომ? ჰალილი არ არის? ჰალილი მე მჭირდება. კარგი. მაშინ წავიდეთ ჩიჩეკ. ჩანთას ავიღებ. რა ხდება დედა? ჩიჩეკი უნივერსიტეტში რომ დადიოდა წინააღმდეგი იყავი. წინააღმდეგი ვიყავი, მაგრამ ვინ დამიჯერა? რა კი სწავლობს, ჯობია დაამთავროს. რა თქმა უნდა, დაამთავროს. დაო, შენ და ჩიჩეკს მანქანები უნდა გიყიდოთ. კურსებზე იარეთ, რომ მართვის მოწმობა აიღოთ. კარგი ჩიჩეკ? მე მართვის მოწმობა მაქვს. ძალიან კარგი. სერიოზულად ამბობ? რა თქმა უნდა. მანქანები გააკლდათ. შენ სულ ასეთ სისულელეებზე ფიქრობ, სავაშ. ნახვამდის. ეშრეფ, გისმენ ბატონო. მეორე მანქანა გამოიყვანე და ჩიჩეკი უნივერსიტეტში მიიყვანე. კარგი ბატონო. ბოდიშს გიხდი ჩიჩეკ. მე ფაბრიკაში უნდა წავიდე. სხვა მხარეს მივდივარ. კარგი, არა უშავს. წარმატებას გისურვებ. დილა მშვიდობისა დანადგარების შემოწმება მათი მოვალეობაა. ხელშეკრულება გაამზადე და მოვალ. ერთად გადავხედოთ. არა, დამელოდე, 1 საათში მოვალ. აბა, წარმატებას გისურვებ. 1 წუთით არ მასვენებენ. 1 საათი? 1 საათით მოხვედი? მაგრამ დღეს სამუშაო დღეა ძვირფასო. ჩემი მაგიდა საბუთებითაა სავსე, პრეზენტაცია ჩავატარეთ. ნამდვილი მუშაობა ახლა იწყება. რეკლამებს მალე გაუშვებენ? ხო. იასემინმა და მისმა გუნდმა უკვე დაიწყეს მუშაობა, მაგრამ ცოტა დრო დასჭირდებათ. ეს რა არის ჯემ? მხოლოდ ჩიტის რძე აკლია. შენ უფრო მეტი გეკუთვნის. შენაირი ადამიანი რით დავიმსახურე? მაგას მე უნდა ვამბობდე. ამ შაბათ-კვირასაც უნდა იმუშაო? არ ვიცი. რატომ მეკითხები? სადმე წავიდეთ, განმარტოვდეთ. გისმენთ ბატონო გოქან? არა, ჩვენ შეთავაზება დოლარში უნდა გავაკეთოთ. საბუთები გაამზადეთ და ჩემს მაგიდაზე დატოვეთ. კარგი ოფისში შევხვდებით. ხო არ გეწყინოს ჯემ. კარგი, არა უშავს. საღამოს ხომ მოხვალ? რა თქმა უნდა. აბა, სად არის? შენი სასიყვარულო წერილი არ მოსულა. ცოტა მოითმინე, ახლა ვწერ. ჯერ ვერ დაასრულე? ახლა დავასრულე. მაშინ წამიკითხე. ნუ მარცხვენ. მიდი წაიკითხე. სიყვარულო. ამ დილით რომ გავიღვიძე, თავს ისე კარგად ვგრძნობდი, თითქოს ჩემ გვერდით იყავი. ნებას არ მაძლევ, რომ შენ გვერდით ვიყო. გაჩუმდი და მომისმინე. როცა ჩემთან ხარ, მაშინაც კი მენატრები სავაშ. სავაშ, ასე ძალიან რატომ მენატრები? მე ვიცი რატომაც. მომისმენ? ხანდახან კომენტარსაც გავაკეთებ. ნება მომეცი. მაშინ შენც მომწერე. მიდი გააგრძელე. მე სამ გვერდს გწერ. შენ სამ წინადადებას. შენსავით კარგად ვერ ვწერ. მიდი დანარჩენიც წაიკითხე. კარგი. ჩემს ცხოვრებაში ისევ კარგი დღე გათენდა. როცა შენ გხედავ ის დღე ჩემთვის განსაკუთრებულია. ჩემთვისაც ასეა. ჩემთვისაც. იასემინ, მერე დაგირეკავ. ვინმე მოვიდა? ხო, კოცნის საყვარელო დროებით. მეც. ცუდ დროს მოვედი? არა, არა უშავს. სავაშ. იმას ელაპარაკებოდი? იმ გოგოს პრეზენტაციაზე რომ იყო. ხო, ბიძია, იასემინს ველაპარაკებოდი. კარგი. დედა შენმა ჩიჩექის დედას დაურეკა? მაგ საკითხს ნუ გამახსენებ, ძალიან ბრაზდები. დედა დროს წელავს. მაგრამ გავაფრთხილე, რომ თუ თავად არ დაურეკავს, მე დავურეკავ. ეს ამბავი ვანში უკვე ყველა მიცის. ფინდანმაც კი მითხრა, გილოცავთ ჩიჩექი ორსულად ყოფილაო. ვერ ვიჯერებ. ვერ ვიჯერებ, რომ დედა ჩემმა ასეთი რამ გააკეთა, ბიძია. სავაშ. ხო. შენ ის ქალბატონი იასემინი გიყვარს არა? დიახ. კარგი. გასაგებია, მაგრამ მეორე მხარეს ჩიჩექია, მას რა ეშველება? ის მხოლოდ ოფიციალურად არსებობს. ჩიჩექი მხოლოდ ფურცელზეა, ჩემი ცოლი. მერე, ასე როგორ უნდა გააგრძელო შვილო? ჩიჩექს გავეყრები. რა? სისხლი დაიღვრება სავაში, სისხლი. უნდა გამიგო ბორა სახლიდან ასე ადვილად ვერ გამოვალ. ვიცი საყვარელო. მაგრამ თუ ვერ გამოხვალ, როგორ გნახავ? რამეს ვერ მოიმიზეზებ? გთხოვ. მოიცადე, უნდა მოვიფიქრო. ვიტყვი რომ საყიდლებზე მივდივარ. ნახევარი საათით მოვალ, ყავა დავლიოთ. რა ყავა? სკოლის მოსწავლეები ხომ არ ვართ? მინდა საღამოს ერთად ვივახშმოთ. გინდა ერთად ვივახშმოთ? რა თქმა უნდა. როდის? როცა შენ გინდა. ცოტა რთულია, მაგრამ ვნახოთ. საღამოსთვის გემრიელი ფლავი გააკეთე ენდა. სავაშს უყვარს. ვახშამზე მოვა? ღამე გვიან მოდის ხოლმე. შენ მაინც გააკეთე, იქნებ მოვიდეს. კარგი. დაო ნაზან, ბარანისთვის რა მოვამზადო? დღეს ნაჭამი მოვა. სკოლის შემდეგ ბიძამისთან უნდა წავიდეს. სავაში დახპირდა გასართობ ცენტრში წაგიყვანო. შენ მის ელაპარაკებოდი. დილას? როგორც ჩანს, დილას ძალიან დაუახლოვდი. რატომ არ უნდა დავუახლოვდე? სხვა მეგობარი ვინ მყავს? დედა. დილა მითხრა ერთ საღამოს კინოში წავიდეთო. არა? სავაში წაგიყვან შენც და ჩიჩექსაც კინოში. ენდამ ტელეფონი მომეცი? ალო? ფიდან, როგორ ხართ? გამარჯობა დაო. რა ამბავია თქვენკენ? მადლობა ღმერთს, კარგად ვართ თქვენ? ჩვენც კარგად ვართ. მუსტაფა რას აკეთებს, ხომ არ გაბრაზებთ? არა, არ გვაბრაზებს. სახლში ზის. კარგი. ცოტა ხანს კიდევ დარჩეს ვანში. ფიდან, აქეთ-იქით არიაროს, კარგი? კარგი. თქვენ რა ქენით? იმ ოჯახთან რაზე შეთანხმდით? ჯერ ვერ შევთანხმდით, ადვოკატები ლაპარაკობენ. ნახოთ რას იზამენ, სარჩელის შეტანას გადავაფიქრებინებთ თუ ვერა. მუსტაფას სწავლაზე რა ვქნათ? ბავშვი უსაქმურად ზის. ეს წელი გავიდა. მომავალ წელს რამეს მოვიფიქრებთ. ყველას მოკითხვა გადაეცი. ზეინებ, წყალი მომიტანე. ბერფინ. ადე ქიშვილო. და გაგვიანდება. მიდი. აი ასე. მიდი მუსტაფას დაემშვიდობე. მიდი. ნახვამდის ძმაო მუსტაფა. ნახვამდის, კარგად ისწავლე. მიდი. მასწავლებელს კარგად მოусმინე. წადი შვილო. მუსტაფა, მე ბაზარში უნდა წავიდე, შენც ჩემთან ერთად წამოდი. მე ჩემი მეგობრები უნდა ვნახო, შენ წადი. მაშინ ერთად წავიდეთ. მე ჯერ არ მივდივარ, ცოტა ხანში წავალ. კარგი. Çantalarını da taşıyabilirim. Ben taşırım. რა სიტყვი? მოგწონს? კი. აი კიდევ ასეთი გვაქვს. ეს ძალიან მაგარია პიცია. ესეც ვიყიდოთ. გინდა კიდევ გიყიდი რამეს? შეიძლება მე შევარჩიო. კარგი, მიდი ნახე. კიდევ ასეთი სათამაშო გვაქვს? არა, არავითარ შემთხვევაში. როგორც გნებავთ. გისმენ ნადია. სავაშ ამ საღამოს იტალიაში მივფრინავ. რატომ? რა ხდება? სასიამოვნო სიურპრიზით დავბრუნდები. გეყოფა მითხარი, რატომ მიდიხარ? თუ ყველაფერი კარგად დამთავრდება, ეს სენსაცია იქნება. დილა, შენ ნადიასთან ამზრახველი ხარ? ყოველთვის ასე იყო. ნადია, ამიხსენი რა ხდება? ახლა ძალიან ბევრი საქმე მაქვს, მერე მოგიყვები. მაგრამ ერთ რამეს გეტყვი. პირველ ხუთეულში კი არა, პირველ სამეულში ვიქნებით ბაზარზე. კარგი, ვნახოთ. დამირეკე. კარგი. რა საყვარელი დათვია? დიახ, ახლა მივიღეთ, ყველას მოსწონს. ბარან, რა სიტყვი მოგწონს? კარგია. ვიყიდოთ? არ მინდა, ეს ბავშვებისთვისაა. შენ უკვე გაიზარდე და კაცი ხარ, არა? ჯერ ისევ ბავშვი ხარ. არ ვარ ბავშვი. ვიყიდოთ, კარგი? კარგი. ამასაც ავიღებთ. მე არ მჭირდება დათუნია. შენთვის არ ვყიდულობ. წავედით. დედა, ნახე, ბიძიამ კიდევ ეს მიყიდა. როგორ გაგიმართლა? რა კარგია, ბარან, ვითამაშოთ ერთად. ვითამაშოთ. ყველაფერი მზად არის, დავუძახო სავაშს. მიდი. კარგი. აი, მართვის პულტი აქვს, გამომართვე. რას ნიშნავს არ დაგირეკავს, დედა, რამდენჯერ გითხარი? სავაშ, ჩემთან ასე ნუ იქცევი. არაფერი არ მითხრა. ჩიჩექის დედას დაურეკავ და ეტყვი, რომ მუცელი მოეშალა. სავაშ, ვახშამი მზადაა. მაპატიეთ. ხელი შეგიშალეთ. არაფერია, შვილო. სუფრა გაშლილია? დიახ, წამობრძანდით. მოვდივართ. წამოდი, არ ივახშმებ? გემრიელად მიირთვით, მე გარეთ შევჯამ. Yeter ya, yeter. კარგი, კარგი, საკმარისია. სავაშ. სავაშ, შენ ხარ? არ მითხრა რომ არ მოხვალ. გარეთ დგავარ, გავიყინე, გამიღე კარი. სავაშ, ასე რატომ იხუმრე? შემეშინდა, მეგონა აღარ მოხვიდოდი. ეს ხუმრობა არ არის. არ რეკავს, ხედავ? შემოდი. ხვალ ვინმეს გამოგზავნი რომ შეაკეთოს. არ გინდა, თვითონ გავაკეთებ. გამომართვე. რა რომანტიკული ხარ. დათუნია მიყიდე? შენ არა, ომერს ვუყიდე. ეს შენ. რა ლამაზი ვარდებია. დიდი მადლობა. ეს ჩემს გეგმებს ხელს უშლის, მაგრამ ახლა სავაშზე გაბრაზების დრო არ არის, ჩიჩეკ. ვიცი, დედა შაჰნურ. ვიცი. თუ გინდა დაელაპარაკე დედაშენს. არა, შენ უთხარი. კარგი. ოხ, სავაშ. სიტყვები არ მყოფნის. არ ვიცი რა ვთქვა. შვილიშვილს უყიდე? ხო, რა ლამაზია არა? თავარია ბავშვი გაჩნდეს. მერე კარგი ურთიერთობა გვექნება ბალდარებთან. მინდა ჩემი შვილი ბედნიერი იყოს, ჩემთვის ეს არის მთავარი. რატომ არ უნდა იყოს ბედნიერი? ფუფუნებაში ცხოვრობს, არაფერი აკლია. რა არ მოსწონს? არ მithქვამს რომ უკმაყოფილოა. იმედია კარგი ამბავია. გისმენთ ქალბატონო შაჰნურ, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა ქალბატონო ქიიმეთ. რაღაც უნდა გითხრათ, რა მოხდა, რამე პრობლემაა? არ მკითხოთ. ძალიან ვინერვიულეთ. რა მოხდა? სამწუხაროდ ბავშვი დავკარგეთ. რას ამბობთ? რა მოხდა? ჩემი საბრალო გოგო. ჩემი უბედური გოგო. ბოლოს და ბოლოს თქვი რა მოხდა? ჩიჩეკმა ბავშვი დაკარგა. ეს როგორ მოხდა? ამ დილით ჩიჩეკმა თქვა, სისხლდენა დამეწყო. ძალიან აბნერვიულდი. ექიმთან წავედით. მაგრამ სამწუხაროდ ვერ უშველეს. ძალიან მწუხარ, ძალიან. სავაში მკვდარია ისე დარდობს. როგორ ოცნებობდა, როგორ უნდოდა რომ მამა გამხდარიყო. ძალიან დარდობს სავაში. ეს რა უბედურება დაგვემართა. ჯერ ახალგაზრდები არიან, კიდევ ეყოლებათ შვილები. ღმერთ მაქნას. ჩიჩექი ახლოსაა დაველაპარაკები. ახლა ზინოს. ექიმმა წამალი მისცა. ისე დარდობს საბრალო არ იცის რა ქნას. როგორც კი გაიღვიძებს დაგირეკავთ. ჩიჩეკ, დამშვიდდი. არ მჯერა რომ ეს მე დამემართა. ძალით რომ დაგვაქორწინეს, გახედვაც არ მინდოდა სავაშისკენ. ახლა კი რა ძნელია. ძნელია, როცა ვიღაც გიყვარს. ფლავი მოამზადე? რა თქმა უნდა მოვამზადე. ფლავის გარეშე როგორ შეიძლება? გიყვარს? ვგიჟდები. როგორ გამოიცანი? ამის გამოცნობა ძნელი არ იყო. მომეცი. რას აკეთებ? ჩვენთან საპატარძლოს თხოვენ რომ ფლავი მოამზადოს. თუ ბრინჯი გემრიელი გამოვა, ესე იგი იმ გოგოს ცოლად ჩერთვა შეიძლება. გასინჯე, გამოვდგები ცოლად? რას აკეთებ? არ გინდა რომ ცოლად შემირთო? ხომ არ გაგიჟდი? ეს ჩემი ოცნებაა. ძალიან ცხელია. აბა, როგორია? შეიძლება შენი ცოლად ჩერთვა. თურმე შეიძლება. ნახოთ მე გამოყვები თუ არა. ამას მე წავიღებ, კარგი? ძალიან. ძალიან მენატრები ხოლმე. ყოველ წუთს. ყოველ წამს. შენი სურნელი მაინც იქნება ჩემთან. დაჯექი სუფრასთან, ვივახშმოთ. ყველაფერი მზადაა, მეგობრებო. დიახ, მზადაა, შამპანური მაცივარშია. კარგი. რამე პრობლემა ხომ არ არის? მზად ხარ? რა თქმა უნდა. შენ? მეც მზად ვარ. თქვენ დაიწყეთ, ჩვენ გვიან შემოგიერთებით. კარგი. ალო, ნადია. ჯემ, სეყვარელო, ახლა ვაპირებდი შენთან დარეკვას. რა მოხდა? დღეს ძალიან კარგი ამბავი მოხდა, იტალიაში მივფრინავ. რა? არ დაიჯერებ. მე და სავაში ხომ ერთ კომპანიაში ვმუშაობდით. ჩვენი პროდუქცია გავუგზავნეთ მათ. ისე ყოფილი უფროსებისთვის რომ მესიამოვნებინა. აღტაცებულები არიან და მირეკეს და მითხრეს ჩამოდი იქნებ თანამშრომლობაზე შევთანხმდეთო. ესე იგი დღეს არ მოხვალ? 3 საათში რეისი მაქვს. მაგვიანდება. აეროპორტში წამიყვან? ახლა მეუბნები, რომ იტალიაში მიფრინავ, ნადია. ვიცი, ადრე უნდა მეთქვა. მაგრამ ბილეთი ახლა ავიღე. დაჯავშნილი მქონდა. დამირეკეს და მითხრეს ერთი ბილეთი გამოჩნდაო. შენც წამოდი. მილანი ახლა ძალიან ლამაზია. მილანში რა უნდა გავაკეთო? მაშინ აეროპორტში წამიყვანე. ტაქსით წადი. ბევრი კლიენტია. ვერ მივატოვებ. კარგი. როგორც კი ჩავალ დაგირეკა. კარგი. ბედნიერი მგზავრობა. ჯემ, მიბრაზდები? არა, საყვარელო. სამუშაო ყველაფერზე მნიშვნელოვანია. ასე ნუ ამბობ. კარგი, ნადია, ნახვამდის. ნახვამდის. შეხვედრა გადაიდო. წადით. ვერ გაიგეთ? ყველანი წადით. დედა იასემინ, წამიყვანე ომერთან. კარგი, ხვალ წაგიყვან. არა, ახლა მინდა, ახლა. ბიძია სავაშით წამოვიდეს. ბიძია სავაშს ომერის ნახვა უნდა. ომერის დედისა და მამის გაცნობა უნდა. მართლა იასემინ. მართლა, შენი დის გაცნობა მინდა. რა მოხდა? რამე პრობლემაა? არა. არა, მაგრამ ისე მოულოდნელად თქვი, რომ გამიკვირდა. დედა შენს ვიცნობ. შენც ხომ იცნობ ჩემს დას? ბიძას. დედას რაც უფრო გვიან გაიცნობ, მით უკეთესი. რატომ? ქალბატონი შაჰნური ცოტა ანჩხლია. შაჰნური? რა ლამაზი სახელია. ხო, ასეა. მაგრამ უფროსობა უყვარს, წინასწარ გაფრთხილებ. გამაცნობ შენს დას. რა თქმა უნდა. დავურეკავ და ვეტყვი. ჩიჩეკ. დღეს მე წაგიყვან. კარგი. სავაშ, დღეს მოძებნი მანქანის მართვის კურსებს. დილა გააკეთებს ყველაფერს, ნუ ნერვიულობ. ხო, სავაშ, შენ დამპირდი. ხო, ვიცი. სავაშ, ნახვამდის. ნახვამდის. მოიცადე, უნდა ვილაპარაკოთ. ისევ ჩიჩეკზე? არა, შვილო, არა. შვილო, გთხოვ არ გამიბრაზდე. მოსტაფა ხომ არ წამოვიყვანოთ ვანიდან. სახლში ხომ არ დავაბრუნოთ. ბიცოლას აწუხებს. დაჭრილი ბიჭის მშობლებს გადააფიქრებინეთ სასამართლოში ჩივილი, ხომ ასეა? ჩვენ რა შუაში ვართ? თვითონ თქვეს უარი. დედა არ გინდა. ბიძიას თხოვე და მოელაპარაკა? ეგ რა შუაშია? ადვოკატებს სხვა რა ევალებათ? სავაშ, მინდა დაბრუნდეს. მოსტაფას ხომ არ ეჩხუბები? მუსტაფა არ დაისჯება? აბა ციხეში უნდა ჩაჯდეს? შენ როგორი ძმა ხარ? დედა ნუ იცავ, გაჩერდი. ამით ცუდს უკეთებ შენს შვილს. შენი ბრალია რომ ასეთი გაიზარდა. როგორ არ გესმის? კარგი სავაშ, მორჩა. ვხედავ რომ ისევ გაბრაზებული ხარ. გაბრაზება არაფერ შუაშია. მთავარი ისაა, რომ მუსტაფა უნდა დაისაჯოს. პასუხი აგოს იმისთვის, რაც ჩაიდინა. ყოველთვის ისე იქცევა, როგორც თვითონ უნდა. ნუ უბრაზდები სავაშ, დედა შენია, მოხუცია. უნდა მოითმინა. არ ვიცი როგორ მოვიქცე. უზარმაზარი დათუნია უყიდა ომერს. თხოვს შენი და გამაცანიო. მართლა? რას აპირებ? არაფერს. რამე მიზეს მოვძებნი. ვეტყვი რომ არ სცალიათ. ეჭვი გაუჩნდება. აბა როგორ გავაცნო არ არსებული ოჯახი? ძვირფასო, ამან შეიძლება გამოუსწორებელი შედეგი გამოიღოს. სიმართლე უთხარი. უთხარი რომ შენი შვილია. მეშინია, რატომ არ გესმის? ჯერ ცოლობა არ უთხოვია. მის ოჯახს არ ვიცნობ. და ხომ გაგაცნო პრეზენტაციაზე. კარგი რა. ამას ეძახი გაცნობას. ეს ჩემი დაა, ეს იასემინია. ისიც კი არ უთქვამს, ჩემი მეგობარიაო, მხოლოდ სახელი უთხრა. როგორ? არ უთხრა თავის დას, რომ მისი შეყვარებული ხარ. არა. თითქოს ვიღაც უცხო ვიყავი. შემთხვევითი ნაცნობი. ხო, მაგრამ პრეზენტაციაზე სულ შენ გვერდით იყო. ოჯახის წევრების თანდასწრებით არა. რა უცნაურია. იქნებ არ ვარ მართალი. არა, მართალი ხარ. როცა სერიოზული ურთიერთობაა, ასე აცნობენ დას და შეყვარებულს ერთმანეთს. აბსოლუტურად მართალი ხარ. ვერაფერს ვიტყვი. მუსტაფა. შვილო პანაშვიძე მივდივარ. კარგი. შენც გადი გარეთ. ჰაირი ჩაისუნთქე. ხალდუნი დღეს გვიან მოვა გაკვეთილების მერე კურსებზე მიდის. არა, არ მოვიწყენ ვიცოლა, ნუ ნერვიულობ. კარგი, ნახვამდის. ზეინებ. თუ მოშიფდება რამე მოუმზადე. კარგი. ტელეფონით არ მექნება, თუ რამე დაგჭირდება დამირეკე. კარგი. წავედი. ზეინებ. ეს გამომართვი და ჩაი მომიტანე. ბალდარების ლოგოტიპი ქვევით გადაიტანე. ძალიან პატარა არ გამოჩნდება? სცადოთ, შევხედოთ რა გამოვა. ბორა. სარეკლამო რგოლის ბიუჯეტი როდი შევადგინოთ? რომელი რგოლის? ვერ ხვდები? ბალდარების. ვნახოთ. ვნახოთ, ბორა, რაც შეიძლება სწრაფად უნდა ვნახოთ. რუია, ეს ბალდარების დოკუმენტებში ჩადე. რას აკეთებ? ვმუშაობ. შენ როგორ ხარ ანონიმური ზარები შეწყდა? შეწყდა. სავაშმა გამომართვა ტელეფონი. კითხა ვინ ხარო და მერე აღარ დაურეკავს. დედამისი ხომ არ იყო? ხომ იცი, ანჩხლი ქალია. გეტყვის ჩემ შვილს თავი დაანებეო. ნუ აზვიადებ. დიდი ხანია აქ მუშაობ, ზეინებ. ცოტა ხნის წინ ჩამოვედი, ერთი თვე გავიდა. დედა, მამა არ ყავს? სოფელში არიან. მამა ავადაა. უფროსი ძმა ყავს? არა, უმცროსი ძმები მყავს. აზრასგან რამე ისმის? ოპერაცია გაუკეთეს? არ ვიცი. დარეკე მის დას კითხე. რა ქვია? მერვე არა? ხო, მერვე ქვია. დავურეკავ. ხო. ალო? გამარჯობა მერვე. დერია ვარ. მინდა დამეკითხა შენს დას ოპერაცია გაუკეთეს? ხო, გაუკეთეს. როდის? გუშინ. გაუკეთეს. საბრალო როგორ ჩაიარა ოპერაციამ? კარგად, მაგრამ ქიმიოთერაპიაც დასჭირდება. 3 თვე ვერ დაბრუნდება სამსახურში. შეიძლება აზრას დაველაპარაკო. ჯერ არ გაუღვიძია. მე და დედა ველოდებით. გადავცემ რომ დარეკე. კარგი, გამოჯანმრთელებას ვუსურვებ. მოკითხვა გადაეცი. მალე გამოჯანმრთელდეს. გამოჯანმრთელებას ვუსურვებ. ყველა მოკითხვას უთვლის. დიდი მადლობა. გადავცემ. ნახვამდის. სულელი. ყველაფერი მზადაა? რამე მოხდა? არა, არაფერი. მინდოდა ბეჭედი მეჩუქებინა. მაგრამ ნადია იტალიაში გაფრინდა. არ იცოდა? წინასწარ ვინ ეუბნება ქალს, რომ ცოლობა უნდა სთხოვოს? ყველაფერი მოულოდნელად მოხდა. ჩემთვისაც არა უხსნია წესიერად. რას ნიშნავს შენთვისაც არა უხსნია? სამსახურს გულისხმობ. ჩემ საქმეებზე წავიდა იტალიაში. რომ არ დამერეკა, ალბათ არც მეტყოდა. საყვარელო, ახლა ვაპირებდი დარეკვას. არა, იფიქრა ჯემი გამიგებსო. არა მეგობარო. ნადიას არ ვუყვარვარ. ეს შეუძლებელია. გეთანხმები, სამსახურისთვის თავდადებულია, მაგრამ მუშაობა შენც გიყვარს, სავაში. შენც ჩართული ხარ საქმეში, მაგრამ იასემინი ხომ არ გავიწყდება. დაველაპარაკები ნადიას, კარგი? გინდა? სავაში. მე და შენ დიდი ხნის მეგობრები ვართ. გთხოვ, არ მომატყუო. ამით რისი თქმა გინდა, ჯემ? ჯემ, შეიძლება ერთი წუთით. რა მოხდა? დავიწვი. დავიწვი. მოიცადე, ყინულს მოვიტან. დავიწვი. როგორ მეწვის? გამომართვი ყინული. მომეცი ჩქარა. რას გულისხმობდი არ მომატყუო რომ მითხარი? რა გაინტერესებს ჯემ? Ne öğrenmek istiyorsun Cem? სავაშ. გეთანხმები. შენ ჩემი მეგობარიც ხარ და ნადიასიც. არ მინდა არჩევანის გაკეთება დაგჭირდეს, მაგრამ გულწრფელად მითხარი. ნადიას სხვა კაცი ყავს? რა? სისულელეს ნუ ამბობ. შენი აზრით ნადია უზნეო ქალივით ორ კაცთან ერთდროულად დაიწყებს ურთიერთობას? ამის თქმა არ მინდოდა, ნუ ბრაზობ. შეიძლება სხვა უყვარს და ვერ მეუბნება დავშორდეთო. ტყუილად ნუ იშლი ნერვებს და ცილს ნუ სწამებ გოგოს. კარგი. ნადიას შენ გარდა არავინ არ ყავს. ასე რომ იყოს მეცოდინებოდა. ნადიას ყველა საიდუმლო ვიცი. სწორედ ამიტომ მკითხე. კარგი. არა, არავინ არ ყავს. ძალიან მეწყინა ეს იცოდე. კარგი, მაპატიე. საოცარია თუ ურთიერთობა არ გამოდის, ესე იგი აუცილებლად ვიღაც ყავს. საერთოდ როგორ დაუშვი ეს? როცა დაბრუნდება დაელაპარაკე და ასეთ სისულელეებზე აღარ იფიქრო. კარგი, მაპატიე. ასჯერ მithქვამს შენთვის, რომ ყოველთვის გოგოების მხარეს ვარ. გოგოები სვამენ ასეთ კითხვებს. მაპატიე, თქვენ ასეთი ტრადიცია გაქვთ. ახლა ცოცხალი არ იქნებოდი. გესმის? ცოცხალი არ იქნებოდი. ტრადიციები რომ დამეცვა, მოკლავდი იმის გამო, რომ ჩვენს ურთიერთობაში ეჭვი შეიტანე. ნახვამდის, გავიქეცი. ნახვამდის. იასამინს მოკითხვა გადაეცი. გადავცემ. ძალიან გტკივა? ძალიან, გადი. ახლავე გადი ოთახიდან. კიდევ მოგიტანო ყინული. გადი აქედან. ოთახიდან გადი. ახლავე გადი. რას აკეთებ? რას აკეთებ? ზეინებ. ზეინებ. ხელი არ მახლო. არ მომეკარო. გამიშვი. გამიშვი. ნოი პრანჭები, მოდი ჩემთან. ღმერთო, ეს რა ხდება? ეს რა უბედურებაა? მოდი აქ. მუსტაფა, ნუ გარბიხარ. მოდი მოგკლავ. ნუ გარბიხარ, მოდი. ღმერთო მიშველე, მეშინი არ გავგიჟდე. მუსტაფა. ჩემო საბრალო, ჩემო ძვირფასო, საყვარელო, რამე ხომ არ დაგიშავა? შენ რომ არ მოსულიყავი, დავიღუპებოდი დაო. დავიღუპებოდი. ნუ ტირი საყვარელო. ნუ ტირი ჩემო ძვირფასო. გმადლობ შველო. გემრიელად მიირთვით. გმადლობ. რატომ დამიძახე? მინდოდა ყავა და მელია შენთან ერთად. დიდი ხანია არ გველაპარაკია. დაო. ყავას თავი დაანებე და პირდაპირ მითხარი რა გინდა. ასე უხეშად რატომ მელაპარაკები? სავაშის გამო? ყველას რაღაც გჭირთ. ისე მოვიქეცი როგორც შენ მიბრძანე, ქალბატონო. მალე დაგვიბრუნებენ საბუთებს. ოღონდ არ ვიცი სავაშს როგორ უნდა აუხსნა ეს ტყუილი. დაივიწყე საბუთები. ლინარის ის გოგო სავაში რომ ხვდება. რა? ალბათ ჩვენს ოჯახს არ შეეფერება ხომ ასეა? ნამდვილად უზნეო ქალი იქნება. მითხარი. ძალიან ლამაზია? უპასუხე ფალა, უპასუხე ტელეფონს. ფიდანი რეკავს. იმედია კარგი ამბავია. ალო ფიდან. რას ამბობ? მუსტაფა? რა დაემართა მუსტაფას? ფალა რა დაემართა მუსტაფას? კარგი, კარგი გავიგე. მუსტაფას ჩვენი მოსამსახურის გაუპატიურება უნდოდა. რა? მუსტაფა! საბედნიეროდ ფიდანმა მიუსწრო. დაო, დაო, დაჯექი. დაო. მუსტაფა! უკვე დავიწყეთ თქვენს რეკლამაზე მუშაობა. ახლა ტექსტს წერენ. ძალიან კარგი, მიხარია. ამ საღამოს ყველაფერს ნახავ. სახლში წამოვიღებ. შევხვდეთ და ერთად ვნახოთ. შეიძლება შემოვიდე? არ შეიძლება. რატომ? სიყვარული ერთია, საქმე სულ სხვაა. კლიენტს დაუმთავრებელ სამუშაოს არ ვაჩვენებ. ეს სრულწმენებია. მაპატიე, პროფესიონალი ვარ. კარგი. მაშინ დღეს აღარ შეგაწუხებ. იმუშავე. ერთი საღამო სახლში ვივახშმებ, რომ დედამ არ იბუზღუნოს. დედა შენი ხშირად ბუზღუნებს? ხანდახან. კარგი. დროს არ წაგართმევ. კარგი საყვარელო. არ შეხვდებით? ცოტა უნდა დავისვენოთ ერთმანეთისგან. რა მოხდა? ქორწილზე ხმას არ იღებს ზევგი. შენი დის გაცნობა ხომ უნდა? აუ, უნდა, მაგრამ თავისი ოჯახი არ უნდა გამაცნოს? დედამისი ახსენა. კითხე ხშირად ბუზღუნებს მეთქი, მითხრა ხანდახან კიო და დაამთავრა. ნუ ნერვიულობ. ალბათ აქვს მიზეზი. დედა. დედა არ მეტყვი რა მოხდა? არაფერი არ მომხდარა. რას გადამეკიდე? ბიძა შენს საქმეები აქვს ვანში და მეც მასთან მივდივარ. დიდი ხნით? არ ვიცი, ნაზან. 1-2 დღე დავრჩები. ბედნიერი მგზავრობა. ალო, ბორა. კი, მოვალ. მეჰმედ, არ მჯერა. მე მეგონა ვეღარ გნახავდი. რას აკეთებდი, სად იყავი? იასემის რომ დავშორდი, ჩემს მშობლებთან დავბრუნდი. თქვენს ოჯახებს შორის უთანხმოება იყო და ამიტომ დაშორდით, არა? ხო, ასე იყო. იასემინის დედამ შექმნა პრობლემები. არ ვიცი, აზრა ამბობს, ძალიან თანამედროვე ქალიაო. დედა ჩემის ბრალიც იყო და იასემინის დედის ბრალიც. იჩხუბეს, ვერ გაუგეს ერთმანეთს. სულელურ სიტუაციაში აღმოჩნდით. მე და იასემინს ისედაც პრობლემები ჰქონდა, ამიტომ დავშორდით. თქვენი ნიშნობა ძალიან დიდ ხანს გაგრძელდა. არ არის გასაკვირი რომ ასე მოხდა. ახლა რას აპირებ? უნდა ვიმუშაო, ჯერჯერობით ვეძებ. იასემინი ნახე? არა, სად ვნახავდი? რას აკეთებს? კარგ ხასიათზეა? ყველაფერი კარგად აქვს? რა თქმა უნდა. გადასარევად აქვს საქმეები, არაჩვეულებრივად. როგორ? სააგენტოს მეპატრონის პარტნიორი გახდა. ხუმრობ? მართლა. მანქანა მისცეს, ვილა დაუქირავეს, დედოფალივით დადის სააგენტოში. რას ამბობ? ნახე ვინ მოვიდა? შვილო. ჩემო საყვარელო. მოდი ჩემთან. დედა, ჩემო ძვირფასო. მოდი ჩემთან. არ მჯერა სინემ. სიურპრიზი გაგიკეთეთ საყვარელო. ძალიან გამიხარდა. რამდენი ხანია ერთმანეთი არ გვინახავს? ხო, დიდი ხანია. ბოლოს რომ გნახე ურსულად იყავი. მეც ბოდრუმში ჩამოვედი დედასთან. ხო, რა სწრაფად გადის დრო. ომერი რა საყვარელია. გინდა რომ შეჭამო. მოდი და შეჭამე. ყველაფერი მოვამზადეთ. შენ დაჯექი, დაისვენე. ახლავე გავშლი სუფრას. დედა, დღემ როგორ ჩაიარა? კარგად ხომ გითხარი ტელეფონით. ნორიშს გავუარეთ პირდაპირ საავადმყოფოში წავედით, აცრა გავუკეთეთ ომერს. დეიდა ნორიში, არ ვიცი მადლობა როგორ გადაგიხადო. რას ამბობ? მეც კარგად ვერთობი. ყველაფერი კარგად გამოვიდა. თქვენი წყალობით დედა ჩემიც ვნახე. საყვარელო. რას ამბობენ? იასემინს ვინმე ყავს? ხო, ყავს სავაშ ბალდარს, იგი შემდა შეუყვარდა. ვინ არის სავაშ ბალდარი? ბალდარ ჰოლდინგის მფლობელია. სოსისისა და ძეხვის წარმოება აქვთ. კარგი, ნუ მაცინებ. ბალდარ ჰოლდინგის მეპატრონემ იასემინის გარდა ვერავინ ნახა? იმას ვამბობ, რაც გავიგე. სად უქირავეს იასემინს ვილა? რას აპირებ, მეჰმედ? რაღაც ჩავიფიქრე, დერია. არავის უთხრა რომ ნახე, კარგი? მაპატიე, შენ ვინ ხარ? საერთოდ არ გიცნობ. სავაშთან რა ხდება იასემინ? მაპატიე პირდაპირ გკითხე. რას ამბობ, სინე? ეგ არაფერი. უცხო ხომ არ ხარ? რა ხდება, შვილო? კარგად ხართ? ნორმალურად. შეიძლება ასე ითქვას. ეს რას ნიშნავს? მთხოვა შენი და გამაცანიო. ეტყობა სერიოზული გეგმები აქვს. თუ შენი ოჯახის გაცნობა უნდა, ესე იგი. დედა, და არ მყავს, ვინ გავაცნობ? სიმართლეს ეტყვი ბოლოს და ბოლოს. ხომ ასეა? კარგი ვეტყვი. მერე რა მოხდება? დაქორწინებაზე არაფერს ამბობს. როგორ? არაფერს ამბობს? მას არ იღებს. გვიყვარს ერთმანეთი, მაგრამ როგორც კი მომავალზე ვიწყებ ლაპარაკს, ჩუმდება. არ ვიცი როგორ უნდა ვუთხრა სიმართლე. ფიდან რამ გააგიჟა ეს ბიჭი? არ მითხრა დაო, არ მითხრა. მოდი. მუსტაფა იპოვეთ? ეძებენ. არ ვიცით სად გაიქცა. მომიყევი რა მოხდა? ბანაშვიძე მინდოდა წასვლა. მუსტაფა სახლში დავტოვე. ის გოგოც აქ იყო. ოცებ რაღაც ეჭვი გამიჩნდა და დავბრუნდი. ღმერთი დამეხმარა. გეფიცები დროზე მოვუსწარი. ასეთი უზნეობა ხდება ჩემს სახლში, ჩემს სახლში. ღმერთო მოთმინება მომეცი. გავიგე რომ ხულიგანია, უსაქმურია, მაგრამ ეს უკვე მეტის მეტია. ერთი ჩამივარდეს ხელში მოუკლავ, ვერ გადამირჩება. ის გოგო სად არის? ზევითაა. ბავშვები სად არიან? ჩემს დასთან გავგზავნე რომ ეს სირცხვილი არ ენახათ. შვილო. მომისმინე. სიმართლე მითხარი. მითხარი და ყველაფერს გავაკეთებთ, რაც საჭიროა. მუსტაფამ რამე დაგიშავა? და ფიდანი რომ არ მოსულიყო, დავიღუპებოდი. კარგი. დაწყნარდი. ნუ დირი შვილო. ფალა. იპოვე მუსტაფა. ეძებენ დაო. ვინ იცის სად იმალება ის უსირცხვილო ბიჭი? ეს რა შვილი გავზარდე. კარგია რომ ჩემი ქმარი ვერ მოესწრო შვილის უზნეო საქციელს. ეს რომ ენახა გული გაუჩერდებოდა. თვითონ მოკლავდა მუსტაფას. ნამდვილად მოკლავდა. ღმერთო, მიშველე. ენდამ, წავედი და მაგვიანდება. დედა თუ მიკითხავს, ეტყვი რომ შულესთან წავედი. შულე ვინ არის? ჩემი მეგობარია. ბარანი 1 საათში დააწვინე, კარგი? ღამე მშვიდობისა. მერვე? კარი გააღე, პიცა მოიტანეს. კარგი, გავაღებ. რაღაც მისამართი მოვიგონე, ვითომ იალი ქალაქში ცხოვრობს. დერია? მერვე, შენ ანკარაში არ უნდა იყო აზრასთან? ნამდვილად იმის გაკეთებულია. წავიდა და სევგის უთხრა მისამართი. Geçmiş olsun Azra. გამოჯანმრთელებას გილოცავ აზრა. Borcumu vermeye gelmiştim. ვალის დასაბრუნებლად მოვედი, მაგრამ როგორც ვხედავ, ეს სასწრაფო არ არის. კიდევ ერთხელ გილოცავ. Yarın işe gelir. ხვალ მოხვალ სამსახურში. İyi görünüyor. კარგად გამოიყურები. Otursana biraz. ცოტა ხანს დარჩი. Para mara istemiyorum. ფული არ მჭირდება, გაიგე? არავითარი ვალი არ არსებობს, კარგი? ოღონდ დედნას კბილი დააჭირე. İyi. კარგი. Bir içki de. მაშინ ღვინო დავლიოთ. აქ ტაქსის გამოძახება ხომ შეიძლება? ტაქსი რად გინდათ? ცოტა ხანში წავალთ. არა, რას ამბობთ? ჩაი დავლიოთ, ვილაპარაკოთ. 100 წელია სინემი არ მინახავს, ძალიან მომენატრა. არა, დაღლილი მოხვედი, არ შეგაწუხებთ. ჩათვალეთ, რომ ეს არ გამიგია. ძლივს გნახე. გგონია ასე ადვილად გაგიშვებ? დედა, ჩემი ჩაი მაგიდაზე დადგი. ლეილა დეიდა რამდენ ხანს დარჩები სტამბოლში? ალბათ ხვალ დავბრუნდებით. ხომ ასეა იასემინ? ხომ ერთსაცრები უკვე გავუკეთეთ. შაქრის მოტანა დამავიწყდა. ეს როგორ დამემართა? იასემინ, სავაშის ფოტო გააქვს? ხო. ჩემი ტელეფონი მომაწოდე? გამომართვი. ნახე. რა სიმპათიურია. დედა, ნახე, შეხედე. ვხედავ. იქნებ გავიცნოთ კიდეც. იმედია. მე გავაღებ. გამარჯობა. ბატონო სავაშ, მობრძანდით. დედა, ვინ მოვიდა? იასემინ შვილო, ბატონი სავაში მოვიდა. რა? პირი გააღე. არაჩვეულებრივია. ტაქსით მოხვედი? დაახლოებით. ჯერ ჩვენმა მძღოლმა მიმიყვანა მეგობრის სახლამდე, იქ ტაქსი გავაჩერე. დიდი გზა გამოგივლია. რა სისულელეა არა? იცი, ძალიან მომწონს ეს. რა? ასე რომ წუხდები ჩემ გამო. საერთოდ არ ვწუხდები. ჩვენ გაგვიმარჯოს. დალიე. უარი რომ ვთქვა ხომ არ გაბრაზდები? რატომ უნდა გავბრაზდე? რადგან პრეზენტაციაზე დალიე, ამიტომ შემოგთავაზე. არა, არ დავლევ. ახშამზე რომ დამპატიჟე. გეგონა რესტორანში წავიდოდით? თუ აქ ყოფნა არ მოგწონს, ახლავე წავიდეთ რესტორანში. მინდოდა რამე გამეკეთებინა შენთვის, ნაზან. რამე განსაკუთრებული. ეს რა არის? შენი ბრალია. რატომ? შენ რომ გხედავ ყველაფერი მავიწყდება. დავლიოთ. ხომ მთხოვე შენი და გამაცანიო. აი, გაიცანით კიდეც ერთმანეთი. მართლა ძალიან მინდოდა თქვენი გაცნობა. ჩვენც. ომერის მეორებებიას იცნობ? რა თქმა უნდა. ფოტო ხომ ვნახე. როდის? სინემმა ამას წინათ ომერის ფოტო გამომიგზავნა. შენც იყავი ფოტოზე. სავაში ჩემთან ერთად იყო. ხო დავაჩვენე. იმედია თქვენს მეუღლესაც მალე გავიცნობ. გაიცნობთ ერთმანეთს, რა თქმა უნდა. თუ ჩემი სიძე თავისუფალ დროს იპოვის. კარგი. ბატონი სავაშის გვერდით დაჯექი. ფოტოს გადაგიღებ. მოდი. კარგი. დედა, ომერი აიყვანე ხელში. მოდი ჩემთან, მოდი. შეხედე? მოგწონს? ისე გამიხარდა რომ მოხვედი. შემიძლია ცხოვრების ბოლომდე ასე ვიყო. ბორა. საყვარელო. მგონი ჯობს სახლში წავიდე. უკვე გვიანია. რატომ უნდა წახვიდე? ამ ეტაპისთვის ესეც საკმარისია. ხუმრობ ნაზან. სავაში სახლში რომ მივა მომიკითხავს. ბარონიც არ დაიძინებს უჩემოდ. ვერსად ვერ წახვალ. თქვენი ნებართვით მე წავალ. რატომ? კარგად ვსაუბრობდით. წავალ. ისედაც გაუფრთხილებლად მოვედი. შეგაწუხეთ. არა, რას ამბობ? კიდევ გვესტუმრე. რა თქმა უნდა. რა საყვარლად ძინავს. ჩემი ბიჭი ძალიან წყნარია. გთხოვ, ნუ შეწუხდებით. მიხარია რომ გაგიცანით. ყველაფრისთვის მადლობას გიხდით. პირიქით ჩვენ გიხდით მადლობას. გმადლობთ რომ მოხვედით. არაჩვეულებრივი ოჯახი ყავს იასემინ. შენი და ძალიან მომეწონა. მისი დედამთილიც ძალიან საყვარელი ქალია. ასეა. ამაღამ აქ უნდა დარჩნენ? ჰა. იასემინ. ამ შაბათ-კვირას სადმე ხომ არ წავიდეთ? მაგალითად სად? სადაც შენ გინდა. გაჩერდი და გვინახავენ. სიტყვა მომეცი. რაზე? სიტყვა მომეცი, რომ.